შეთხოვილი იყო ესეთის, რომ მარჯანიშვილის თეატრში დედას თავსნობით იყო ფაშისტური თუ რაღაც, მოკლედ ანტისაბჭოთა ჯგუფი, რომელშიც შედიოდნენ გუშინ გადავიკითხე კიდე, ვერი კვანჯაფარიძე, ცესილია თაღაიშვილი, თამარ ჭავჭავაძე, კაკო კვანტარენი და თამარ ვახახეშვილი. ეს უბრალოდ საბაბი იყო დედას დაპატიმრების. რაღაც ესე იგი ჩვენი ოჯახის მიმართ ჰქონდა ბერიას რაღაც საწინააღმდეგო. ჩვენ სახლში ვიყავით, მაგრამ ჩვენ არ გაგვაღვიძეს. აი ზოგი ყვება, რომ გააღვიძეს ბავშვებიც რაღაცა. ჩვენ ცალკე ოთახში ვიყავით, ბებია, მე და ჩემი და. ხო და ჩვენ არ გაგვიგია და ამიტომ მე მატყუებდნენ, რომ мама მოსკოვშია წასული, ესე მეუბნებოდნენ. მე ვიყავი 6 წლის. ეს იგი ჩვენ სოფელში ვიყავით, დედა მაშინ წაიყვანეს, სუმარდო იყო სახლში. ხო და ნუ რო ჩამოვედით, ჯერ იაკობ ნიკოლაძის ქუჩაზე მოგწეს ერთი ოთახი. უკვე გამოსახლებული ვიყავით. უკვე 10 წელი იყო გასული, 58-59 წელი იყო ესე და მაშინ რომ მივედი, იქ რაღაც რიგი იყავ, აი ეს ვინც ესე აგზავენ და განცხადებს, ეს უნდო და გარკვევა თავისიანების ისი რიგი იდგა. ჩავდექი ამრიგში და რომ მივედი ფანჯარასთან, ნუ მკითხა ვინახარ, მითხრას რომ ხო დედაშენიო კიდე 2 წელი დარჩაო, ცოცხალია, კარგად არისო და ნუ მეც დავიჯერე ახლა, იმედი მომეცა და არ ვიცი თუ ტიტინაძეები ბევრი იყო, ზოგი გადასახლებული, ზოგი დაბრუნდა, ზოგი არ დაბრუნდა, თუ ბავშვი, მე მგონი უფრო იმიტომ რომ ბავშვი რო დამინახა, აღარ მითხრა რომ არ არის ცოცხალი. დედაზე კიდევ მითხარს ქონდა იმედი, რომ აი გადასახლებულია როგორც და წერილების გარეშე, ნებართვის გარეშე, მაგრამ მე ბოლოს რეაბილიტაციის დროს გავიგე, თუ რა დედაც და ბიძაც იყო აკაკი ფაღავას სტუდია იყო მაშინ თეატრალური და ის სტუდია დაამთავრეს დედამ და დედის ძმა. მერე დედა იყო მარჯანიშვილის თეატრში. მოვიდა ერთი ქალი კალანდაძე. მე კალანდაძის ცოლი ვარო. ჩემი ქმარიო იყო მამაშენის მოადგილეო. და ძალიან მეგობრულად იყვნენ ერთმანეთთან. და მეო რო გავიგეთო, დავიჯერეთო, რომ ეს თურმე წერი ყოფილა. და ვეუბნებოდი კი, მაგრამ სულ ერთად რო ხართო, როგორ ვერ შეატყვე ამ კაცო, რომ ესო ესეთი კაცი ყოფილაო. ხო, ესე იგი, უცბად დაიჯერე ამ ხალხმა და მე ეს კაციც დაუყვანიათ. ის კალანდაძე ხო და მე მივხვდითო როგორ იყო საქმე. ჩამოვიდა 36 წელში აქ ბიძა ჩემი და ის პატრონობდა, ბებია იყო მონხუცი, მე და ჩემი და, მაგრამ
ძალიან ბევრი გვეხმარებოდა ახლობლები. ჯერ თავიდან ჩუმჩუმად, მერე უკვე თავისუფლად. ძალიან დიდი ხანი არავინ არ იცოდა იმის თაობაზე, თუ სად, როგორ, როდის იმყოფებოდნენ და შემდგომში 56 და 57 წელში მოხდა ორივეს რეაბილიტაცია. ამ დროისთვის უკვე შვილები გაიზარდნენ. ლალი გამოიძახეს უფროსი, რომელიც არ არის ცოცხალი, უკვე დიდი ხანია და ლალის მისცეს რეაბილიტაციის ცნობა დედის და რაღაც თანხა, რითაც მოვიდა 1 საათი. მაჩი საათი. თვითონ ის ფაქტი, რომ ადამიანს არ აქვს საფლავი, სადაც შეიძლება მიყვედე, ძალიან ცუდი ძიმეა. ამიტომაც ძალიან მნიშვნელოვანია აი ესეთი მომენტი, ანუ აუცილებელია ადგილი, სადაც შეიძლება მიყვედე. ძალიან მნიშვნელოვანი პროექტია საერთოდ. საქართველოში ძალიან ბევრი იყო რეპრესირებული, თუმცა როგორც საბჭოთა კავშირში ჯამომრად, მაგრამ საქართველო პატარაა, თბილისი პატარაა. ეხლა მე აღარ ვიცნობ იმ ხალხს და გვარები და სახელები არაფერს მეუბნება, მაგრამ ჩემი უფროსი ნათესავები და ახლობლები, იმათ კიდე ბევრი გვარი და სახელი ახსოვთ, ვისაც პირადად იცნობდნენ. ანუ ეს მათი თაობის ხალხი ჯერ კიდე არის და მათთვის კიდე განსაკუთრებულად მეტი მნიშვნელობა ექნება.